Your watch item is next on the block. Sold on approval. გამარჯობა მეგობრებო, ჩამოვედით ფოთში. შევაფსვით უკვე ყველა საბუთი რაც კი იყო საჭირო და ველოდებით მანქანის გამოსვლას. სლედები არა აქეთ ეხლა. ეს აუზიანებია. Može evakuatorija polagan sačuvati. Აი დამცავია და გაგონა. ოურიკები იახს ამოღებული. ანა. ნაგიდაო ეს. ოურიქს ვინაგიდაო. Ашхада, балкон өскәлде.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩამოგვივიდა X6. ნორმალურ მდგომარეობაშია, ასე რომ ვთქვათ, მინდოდა ძალიან წაყვანა თავისით, მაგრამ ვერ წავიყვანეთ, იმიტომ რომ დისკია გადახდილი უკანა. სხვა ისეთი დაზიანება არაფერი არ აქვს, კი ხედავთ თქვენაც რა. წინ ერთი ბამპერი გინდა, ფარები გადარჩენილია, კაპოტს ალბათ შევცვლით. გაკეთებული მაინც არ გინდა, პლასმასები უნდა და ეგაა რა. მოდი სალონი ვნახოთ, სალონი მოგვეწყდა ძალიან დროს სრულიად ამ პაკეტში. ეს დაგონებიც რომ იმის საჭე, იმის სავარცხლები და ყველაფერი გადამწყვეტები არ გვაქვს ამის. ძალიან სიმბოლური ამოიქვა. თან დაზიანებები სალონში ვაფშე არა. აკაც დაზიანება საერთოდ არა, სათქმელი სამშაბათია. და იდეალურ მდგომარეობაში მწვერია გქონდა და ეგა. ამაზე კაი პროექტი გამოვა რა. გუშინ წინ გავხსნით. და ესეც მეორე დღეს ჩამოვიდა. ავიყვანთ ხა, ახალისთან ეგრევე. ძველი X-ის პრობლემები დავარქვა.